ყველაფერი ბოლოს ჩემი ინტელექტუალური დონის შესატყვისად განმიცხადდება ღმერთის მიერ და ეხლა კი სურვილი მაქვს მეტი ვიცოდე, მაგრამ ამ ცოდნას ვერ მივსებს დანატოვარი ადამიანის წიგნები, ბევრი ხარახურა რაღაცეები არ. ვერ ვიცხოვრებ ეხლა სხვისი წარმოსახვითი ლიტერატურითა და ფილოსოფიით. არ მადგება აწმყოში. ამიტომ მე ვარ ადამიანი, მე ვარ მოაზროვნე და ჩვენ უნდა განვავითაროთ ჩვენი აზრები ღმერთზე მიმულობით. ამიტომ შვამავლად ღმერთთან ნუ გავიხდით ადამიანებს აზრებს და ასე შემდეგ. 1-3-4-5 დღის წინ იყო აი რუბრიკა რო არის რადიო თავისუფლებაზე წიგნები და რაღაცა და მაგის ისაყალთ მოწეული ეს კომუნისტი ლევან ბერძენიშვილი. კი არსებობს რომ მაგას მოისმენს, მაგრამ ვერ გაიქცევი ამას კომუნისტურ ქვეყანაში გაიზარდა და კომუნისტი იყავი და კომუნისტების მიერ ოჯახში და აღზრდილი კაცია და რა არის აქ შესაძინებელი მე არ ვიცი. ხო და ამ ტიპმა მორი წიგნით განეხლა ბარათაშვილის პოვეტაცარი. აი ხლის განხილვა იყო. ლიბერალური მიდგომით. პოვეტაცარი. პოვეტაცარი შესაფარი უდაბნოდ მდგარი. მუნენთო მარად უქრობელი წმიდა ლამპარი. ანგელოსთაგან იკროდამონ დავითის ქნარი და განისმოდა ციურთ დასთა გალობის ზარი. მწირი სოფლისა და მაშრალი მისით აღელვით, მუნ ვეძიებდი განსვენებას წრფელითა ზრახვით. გულსა მოკლულსა, კაცთ სიავით და ბედის ბრუნვით, ლამპარი წმიდა განმითფობდა ციურის სხივით. მუნ გუნდ როკის წილ შევსწირავდი წმიდა სიყვარულს, რომლის საკურთხად დავსდებდი მე ჩემს გულსა და სულს. ამა სიამით, ნეტარებით, ესრეთ აღსებულს, მეგონა ვხედავ სასუფეველს, აქ დაშენებულს. მაგრამ საწუთო, განავინმეს დიდხანს ახარებს, განქრა ტაძარი და უდაბნო ჩემ დამდუმარებს. მასაკეთ ჩემს გულს ნეტარება არასადარებს, მის ნაცვლად სევდა და წყდიადი დაისადგურებს. მოისპომს სწრაფლად მისი ნაშთი და მისი კვალი. განათუდ რომ ან დახკრათ ვისი მას ავითვალი. არა, მოსძაგდა მას სოფელი ცრუ და მუხთალი. დამშთამე მხოლოდ მის ლამპრისგან ცეცხლი დამქრალი. ვერ გააღმიგო სიყვარულმა კვალად ტაძარი. ვერსად აღვანთე დაშთომილი მისი ლამპარი. ესრეთ დამიხშო უკუღმართმა ნუგეშის კარი და დავალობლად ისევ მწირი მიუსაფარი. ეს კაცი ლიტერატურის კითხვა სულ გამოუჭუკებია. ამისთვის ლიტერატურა არის სინამდვილე და ცხოვრობს თავის ემა ბოვარივით ლიტერატურაში. ემა ბოვარის პრობლემაც ლიტერატურა იყო. სულ რომანებს კითხულობდა ვალტერ სკოტი რაღაც იმაში და უსაქმური ქალი იყო და აღარ იცოდა რა ეკრანა და დაკავდა სიყვარულით და მოატყუა ერთმაც მეორემაც და თავი მოიკლა და ბოლოს მოტყუებული ქმარიც კვდება. შარლ ბოვარ. ხო გახსოვთ ეს ნაწარმოები? იმდანაც კლასიკური ნაწარმო იდეა რო გახსოვს, სახელები თუ დაგავიწყდებათ იმას გადახედავ და გაიხსენებთ. ასე რომ ლიტერატურული სამყაროთი შეიძლება რეალობის წაკითხვა. ბარათაშვილის საცოდაობა იმით არის საინტერესო, რომ იმ აწყოში, თავის აწყოში რო ცხოვრობდა ძალიან დატანჯული იყო, დაწუნებული იყო. რუსული იმპერიაში დაბადებული. აწუხებდა ეს, თან თავადები გაყიდულები იყვნენ რუსებზე. ემსახურებოდნენ რუსული იმპერიის ჯარში და ესეც ერთ-ერთი რუსული იმპერიის ჯარში მსახურობდა ეს ბარათაშვილის სულიად ახალგაზრდა ბიჭი, ხო? რომელსაც აწუხებდა თავისი გარეგნობაც, რომელიც ოდნავ კოჭლი იყო და დაწუნებული იქნა მის სიყვარული ჭავჭავაძის მიმართ. ეს არინება იმან და აი ამ სევდითა და მწუხარებით სავსე ჩინოვნიკურ მუშაობაში გაძვრა სული კაც 27-8 წელისა იყო, ხო? 28 წელს მიტანებულიც არ იყო მე მგონი. ხო დაბადო 17-55 1800. და ყველაფერი ეს რაც დაწერა თავისი წუხილი იყო. თავისთვის წერდა. ადამიანისთვისებაა. სამყაროს როგორ აღიქვამს, როგორ აღირეკლება თავის თავში, თავის ტკივილები გადმოცეს. თუ ამის ნიჭი აქვს და ნიჭი ყველა საგვაქვს როგორ განავითარებ. ამ კაცს ეს ნიჭი ჰქონდა გადმოცემის ნიჭი პოეზიაში. თხზავდა თავის განწყობას სამყაროსთან, სამყაროში არსებულ ხილულ სამყაროსთან და ბოლომდე მაინც ვერ გაიგო არი ღმერთი თუ არ არის. იმიტომ რომ იგი ცარიზმის ეპოქაში დაიბადა, დაპყრობილია საქართველო და ის დიდება, რომელიც დიდებაც საქართველოს თითქოს ჰქონდა წარსულში, დაიკარგა. და დაკარგვის იმედზე თუ ერეკლე იყო, ამას არჩევდა ბედი ქართლისაში და ბოლოს გაამართლა საფლავზე ელექსით ერეკლეზე, რომ სწორი იყო რაც გააკეთა.
და სრულიად ახალგაზრდა გარდაიცვალა. ხო და ამას უპასუხო სიყვარულში დალია სული ეროსში და არა აგაპეში, ხო ნებიანი სიყვარულზე ლაპარაკი და არა მარტო ეს ვერ განახორცელა რა იმ ქართველი თავადის გული ვერ მოინადირა, სამაგროდ მეორე მესამე ქალთანი ერთ-ერთის მუსულმანი იყო, მე მგონი. აი ამის ბიოგრაფია ამას გვევნა, სკოლაში ამას არ ასწავლიდნენ და იგი მუდმივად იყო შთაგონების მისი წყარო იყო ეკატერინე ჭავჭავაძე. და ცნობილი საყურე მას მიუძღვნა. და ამაგიჟა საყურეს თამაშმაო რა, პიანინოსთან დამჯდარი ქალი რო უკრავდა წარმოიდგინე თავადები, ეს ალექსანდრე ჭავჭავაძე ლამაზი გოგონები ყავდა და ერთ-ერთი ქალიშვილი ამას უყარდა. მაგრამ ის ხვას გაყვა. ამიტომ ჩვენი პოეტი მოწყენილი სამსახური ჩინოვნიკური გადაწერე გადმოწერე, ხო იცი, გადაწერდა და გადაწერდა ამის საშინელი სამუშაო იყო, ხო? და ბუნებრივია მასში ისეთი ხედვა იყო, სხვათაშორის რომანტიკოსი იყო ძალიან. და ყველაფერს რასაც წერდა ესა, ეს იყო მისი შინაგანი სამყარო, მოქცეული აი ობიექტურ სინამდვილეში რომ ისა ცხოვრობდა ესა და აი ეს სოციალური ობიექტური და მეტაფიზიკური სამყარო თუ არსებობდა, როგორ აირეკლებოდა მის თავში ამის გადმოცემა ქართულ ენაზე. და პირობითად შეიძლება მივაკუთვნოთ რომანტიკული, აი ეს ჟანრი როა ლიტერატურაში რომანტიკოსებს, რომელიც ყავდა ჩვენ ასეთი რომანტიკოსი პოეტები. სკოლაშიც ისწავლეთ. და ორიგინალური არაფერი არ შეუქმნია, უბრალოდ რაც ხდებოდა ინგლისურ, ევროპულ სივრცეში, ბაირონი და ასე შემდეგ, ანალოგიურად საქართველოსიც იყო, ხოლმე დედამიწა ხო ერთიანია. და როდესაც ეს ბატონი ლევან ბერძენიშვილი პოეტაძარს იხილავს, გაგაოცეთ მე სი მიდგომა. აა კომუნისტურ სივრცეში რო ყოფილიყავით, ესე ეს კომუნისტურად გაარჩევდა ყველაფერს. ეხლა კი ლიბერალურად გაგვირჩია. და ნახარო ბარათაშვილი თურმე ნიჩსეზე ადრე უთქვია, მე ნიჩემ დაიმეორა სულიერი ნათესავი ყოფილა ნიჩსესი ბარათაშვილი და აგერ ღმერთი მოკვდა ჩვენ თავში. თავში მოკვდა ღმერთი, მაგრამ ღმერთი არის თუ არ არის? რატომ არ შეიძლება ისე წავიკითხოთ ეს პოეტაძარი გახსოთ უდაბნოში მწირი მიდის ეძებს ტაძარს, რა სიმბოლოა ბარათაშვილის შემოქმედებაში ტაძარი? რაც ძალიან ძლიერად არის გაბატონებული ჩვენში და ის რაც გაბატონებულია ვარსმეუნება, აქედან აიგება ჩემი ყველაფერი. ესე იგი ბარათაშვილში ძალიან ძლიერად იყო განუხორცელებელი სიყვარული, რომლის გამოხატულება იყო ეკატერინე ჭავჭავაძე და აი ეს იყო სტიმული იმისა, რასაც მელანქოლია ქვია და ქართულ ენაზე ამას გადმოსცემდა. ამიტომ იყო უძმე მთელი კრებული მას მიუძღვნა და მერე იმან ილიას მისცა. ილიამ შეგვენახა როგორც ქართული ლიტერატურა და ქართველებმა გააღმერთეს. ჯო იმას თავის ატკივარი ქონდა. ტკივილი ქონდა, მაგრამ მე ამას ვერ გავაღმერთებ. მე ეს პრობლემები არ მაქვს ბარათაშვილს რო ქონდა. არა მაქვს ეგეთი პრობლემები ახლა მაგას რო ქონდა. მაგრამ ქართულ ლიტერატურაში ვინაიდან ენაც ენის რაღაც ისინიც არიან გარკვეული შემოქმედები ჩვენი მწერლები და პოეტები, რა თქმა უნდა დავტოვებ ამას, მაგრამ როგორც მსოფლმხედველობა მე არაფერი არ მომდგება. თუ ბარათაშვილი ისეთივე ათეისტი იყო როგორც ბევრი მანამდე და მისთვის ეს ტაძარი არაფერი ღმერთთან არ ასოცირდება. მისთვის ეს ტაძარი საქართველო იყო, ქართველი კაცი თავადი, რომლებმაც დაკარგეს ტახტი. რატომ არ შეიძლება ესეც რო გაყვე ლევან ბერძენიშვილს გაგიყვანთ იმაში ჰომოსექსუალურ ევროპაში? ბარათაშვილის ფსიქოლოგია ძალიან ადვილია წარმოვიდგინოთ იმ ისტორიულ კონტექსტში, რომელშიც მას მოღვაწეობა უწევდა, რომელთავაც მოეწონებოდა ის, რომ ტახტი წაგართვეს და რა კარგად იყვნენ ბაგრატიონები და უცებ ეს ტახტი გაუქმდა და მთელი ეს ბაგრატიონთა შთამომავლობა და მასთან იმებული ესეც წარმოშობის სამეფო გვარიდან იყო ბარათაშვილების და რა ვიცი ბიძა დეი და ყველა ამის ხო ვიცით არა. და რუსეთის იმპერიაში ერთი ჩინოვნიკია გააღმოხთა სული განჯაში და როგორ მისტირის ამას, ხო? ესე იგი თელმის შემოქმედებაში ღმერთი არის საქართველო. ეს არ უნდა თქვას ბერძენიშვილმა. ჩვენი უბედურება ისაა, რომ ქრისტიანული მსოფლმხედველობით აღარაფერს აღარ ვიხილავთ. და ვიხილავთ რაღაცა იმ თეორიებით, ჯერ მარქსიზმით, ეხლა ლიბერალიზმით, რომელიც საფუძველში ადამიანია და ადამიანი ცოდვადაცემულია. ისე გზას უნდა ავწდეთ. მოდი ქრისტიანული მსოფლმხედველობით გადავხედოთ ეხლა ქართულ ლიტერატურას. და ამ თერაპიას მიმართავ და ამ შხამებს ამოვიღებ ჩვენი ჩნობიერებიდან. ხოლა უდაბნო გაუდაბურდა საქართველო, როცა რუსეთის იმპერია შევიდა, უდაბნოდ იქცა. ხო და ეძებს ამ უდაბნოში იმ ტაძარს საქართველო როქვია და განეხიბლა ჩვენი მწერი მლოცველი. ეს ქრისტეს კი არ ეძებს. ქრისტეს რა თქმა უნდა ძებნა, აგერ არის ძიგნი და წაიკითხე და იწამე. არა, ბარათაშვილი ლიბერალი ათეისტი არის ჰუმანიზმის ფორმით და
მან ვერ განახორციელა თავის მისწრაფებები. სოციალურ კიბეზე წარუმატებელია. თლათ არ უნდა მიეყიდოს რუსებს. თლათ არ უნდა ახალგაზრდა კაცია. ვერ დაიკმაყოფილა მისწრაფება სიყვარულისა და დაწონებულია. გარკვეული გაგებით ის სურათი, რომელიც ჩვენამდეა შემონახული, არანაირად ბარათაშვილია, ეს არის ლადო გუდიაშვილის ავტოპორტრეტი, რო იცოდეთ. ხო, ლადო გუდიაშვილი ვინც სურათი, ეს რო ნახავთ, ის დაგვიდებენ ბარათაშვილი, ეს არ არის ბარათაშვილი, ლადო გუდიაშვილი არის ეს მხატვარი, მისი ნახატია. ორიგინალურად მის სურათი ჩვენ არ ვიცით. მაშინ კი არა, ეხლა არ არის თელი რიგი რაღაცეები ცნობილი და მაშინ სადა ეხლა მაშინდელი კავკასია წარმოიდგინეთ რა. დღეს რა არის კავკასია და მაშინდელი წარმოიდგინეთ. ჩვენ როგორც გითხარით 1817-55 წელი მაგ მონაკვეთში, ხო? და ნელ-ნელა როგორ ხდება რუსეთის იმპერიის გავლენა და ნელ-ნელა ვინც ეწინააღმდეგება მთლიანად დაპყრობა, ხო და ე ამას ახლა როგორ შეხვდებოდა კარგად აი გვარის წარმოშობისა და სამეფო იმასთან დაახლოებული და სადღაც ჩინოვნიკი. თან ახლა ეს რუსულ ენაზე უნდა ილაპარაკო. ახლა არ მოწონთ ამ მაშინ რა გავხარდებოდა და პლუს ამას ქალი რომელიც უყვარს და მისგან დაწუნებული არის. ну ეს კოჭლი იყო რაღაც იმის გამო ჩამოვარდა რაღაც და მაგრამ როგორია მისი გარეგნობა ჩვენ არ ვიცით. ფოტო არ არის ჩვენამდე შემონახული. ეს არის მხატვრის ფანტაზია. და ამ სურათში კიდევ მეორებ უფრო ამოიცნობა ლადო გუდიაშვილი ვიდრე ბარათაშვილი. როგორც რუსთაველის სურათში ბევრში სერგო ქობულაძე ამოიცნობა იმ ილუსტრაციებში რუსთაველი რო ესე რო წერს. ეგ არ არის რუსთაველი, რუსთაველის სურათი არავინ არის. ეს ფანტაზიები. როგორც ასევე ქრისტეს სურათი არავინ არის ისე რომ გააკრაფთ აქა და ვითომ ქრისტეა ჯვარცმული. ეგეც ბტყუილია. ამიტომ იძახი არ არის სწორი რა, მით უმეტეს კატეგორულად იკრძალება ღმერთის გამოსახვა. იცის ვინმე რა სახე აქვს მას? თეოფანია სახე ხო არ არის? განხორციელება ადამიანურად ეგ ხომ არ არის მისი ნამდვილი სახე. ამიტომ არ უნდა გავაკერებოთ ეს და არ შემოინახა არანაირად ღმერთმა თავისი პორტრეტი, რათა არ გაგვეღმერთებია და ადამიანები მაინც აღმერთებენ რა, ილუსტრირებას აკეთებენ მოსესას. არავინ არ იცის მოსე როგორ იყო. მიქელანჯელოს მოსე ეს ის მოსე არ არის. არც ის დავითი არ არის მიქელანჯელომ რო დაგვითქა. ეს უნდა ვიცოდეთ, არც ის ფილმები არის სწორად, რაც გიფსონმა და მანამდე კიდე დამახინჯებულად მარტინ სკორსეზემ რო გადაიღო. და მანამდე კიდე აი სახარების შეული გადაიღო ჰომოსექსუალისტმა პაზოლინიმ. ეს ყველაფერი არის ნაგავი. ეს ყველაფერი არის ჰუმანიზმი. ესე იგი ჰუმანიზმის ქვეშ სიტყვა ლათინური ადამიანი და ღმერთს მოწყვეტილი და თლიანად ცოდვილი. ამაზე როგორ გავსწორდებით? ჰუმანიზმი ხო საშინელება არის? ხო ესე რომ უხარიათ ეგრე არ არის. ამიტომ ღმერთი განიდევნა. ბიბლიაშიც არის ესო თანდათან ღმერთ ჩორდება ყველაზე დაახლოებული. პიროვნება და ოჯახი და სახელმწიფო როგორიც არის აბრაამიდან ისრაელად ჩამოყალიბებული, მე იაკობს ისრაელი რო დაერქვა. და ჩვენ სადა ვართ? ჩვენ წარმართები ვართ. ხო და აი ეს ტაძარი უდაბნო უდაბნოში პოვე ტაძარი. კარგად კი არის გაწყობილი და უშუალოდ პოეტის ნიჭი კი აქვს, მაგრამ ეხლა კერპა და ასეთი და ისეთი და ევროპელი იყო და რაღაცა ეს უკვე არის ბერძენიშვილის ზღაპრები. აი ევროპელი ერთხელ და სამუდამოდ მოკლედ არ გვინდა რა ევროპაზე გასწორება რა. გასწორდით ღმერთზე ხახნო. რა ევროპაზე სწორდებით დედამიწა? აი რა ვიჩემეთ ბავშვებივით რა. პროევროპული ვართ, ევროპაში გზა შინისაკენ. თეთა ბიჭო, რა ინფანტილიზმი არის და რა ბავშვობანას თამაში არის საქართველოში და ეს არის ბიჭო, ესე კადრება ქრისტიანერს. გზა შინისაკენ არის გზა ღმერთთან. შინისაკენ გამოგდებული რო ვართ, უძღებიშვილი არავის არა. აი ნამდვილი გზა შინისაკენ არის ღმერთთან ჩვენი დაბრუნება და ეს არ მოხდება თუ ღმერთი არ მივიღეთ და არ დავიბადეთ. არ მივიღებს ჩვენ გაუმართლებელ და გაუწმინდა ადამიანს. იმიტომ რომ ის წმინდაა და ცოდვას არ ეკარება. ამიტომ იყო შეწირვა აუცილებელი და ეს იმდენად თაბურდამხვევია, რაც ხდება ვერ დაიჯერებ, რომ იესო ქრისტეს შენი გულისთვის გაეკრა ჯვარზე და ადამიანის გულისთვის კონკრეტული ადამიანი წაღდგება. აი კონკრეტული. ჩვენ კონკრეტული რეზობახრეზე და თქვენც აღდგებით. მაგარი რამეა. რა კარგია რომ ერთ ოჯახში ვიქნებით მე, ადამი და ის ხალხი. თეთა ბიჭო, რა მაგარი რამე იქნება. რა და ღმერთი რო იქნება ჩვენთან და აღარ იქნება ხე აკრძალვისა. აღარ იქნება იქნება სიცოცხლისა. ცნაურია რა, ვერ წარმოვიდგენთ ამას. აი ვერ წარმოვიდგენთ წინ რა გველოდება ქრისტიანებს თორე ეს სამყარო განწირულია დასაწყოთ. ნუ გაიდგამთ ფესვებს. აქ ვიცხოვროთ როგორც მდგმურები. თუ ღმერთი გვაკურთხებს, თუ კი არა ღმერთთან თუ არ გვაკურთხებთ, აუცილებელს ყოველთვის მოგცემს და ყოველთვის იყოთ მადლიერი იმ აუცილებლობით რა. არიწუწუნოთ, არც წვიმა რომ მოვა, არც თოვლი რომ იქნება. არიწუწუნოთ, დროებით ხარ, დაატკაბეთ. თოვლიც კაია, წვიმაც კაია, ყველაფერი კარგია.
და იცით რომ პოეტების თაგონების წყარო ბევრის ყოფილა თოულიც, გალაქტიონის წვიმაც რა, რომელთა წვიმა თბილისი, წვიმა რო გაიარა არსენი ტარკოვსკიმ ლექსი დასწერა, დოჟდ თბილისი. ერთ-ერთი საინტერესო ლექსი არის. ეს არის რეჟისორის мама არსენი ტარკოვსკი. თბილისში იყო, მაგათ წვიმა მოესწრო, მაგათ ნახეთ ისეთი ასოცირება დაწერა ძალიან კარგი ლექსი და წვიმა თბილისში, დოჟდ თბილისი. ასე რომ საყედურები არაფერზე არ იყოს. არიწუწუნოთ. ქრისტიანი არ წუწუნებს. არანაირად არ დანაღვლიანდეთ და თუ დანაღვლიანები მხოლოდ იმიტომ რომ ისევ ცოდვილი ბუნების ახალთა. აგერ ერთი სიტყვა ღმერთთან და ყველაფერი გა. ვერავინ ვერ ვიცხოვრობ დედამიწაზე 100%-იანი სამოთხით. ყველა ცუდად არის. გინდა მილიარდელი იყოს, ჩვენთან შედარებით ვისაც ფულია გაადვილებული აქვს მთელი რიგი რაღაცეები. მაგრამ ცოდვილი ბუნება როაქ ვერ დამაჯერებთ რიგი ბედნიერია. ვერაფრით ვერ დამაჯერებთ. და მილიარდების 100% შემიძლია გითხრათ, რომ ცოდვილი ბუნებაში არიან ისევ. તો როგორც კი მილიარდელი ღმერთს მიიღებს, ის მილიარდელი აღარ იქნება და მათესავით და ზაქესავით აი მიტაცებულ რაღაცებს დაარიგებს და დაიტოვებს რაც აუცილებელია და ასე გაყვება ღმერთს. და იცით რომ დიდარი ღმერთს არ მიყვება თავის სიმდიდრისა გამო და იესომ თქვა ნახეთ რა ძნელია დიდრის შესვლა სათასასუფეველში, როგორც აკალემები ვერ გაძლება. ნემსის ყუთში აი ასემ დიდარი ვერ შევაიქო. ეს არის იესოს სიტყვა, ეს არის აბსოლუტური ჭეშმარიტება. ამიტომ სიმდიდრე არის, ეგეც უნდა ვიცოდეთ. როგორ ხდება მდიდარი კაცის გამდიდრება? სხვისი გატყავებით. თან კანონიერი გატყავება. არის უკანონო ყაჩაღები რომ დაგეცემიან. კანონიერი გამტყავებლები ბიზნესმენები არიან, კანონით გვატყავებენ. და ის რატომღაც ქურდება თარიტულებიან. ცნაურია ხომ? ამიტომ დედამიწა არის რაღაცნაირი წარმოდგენას იქნება. სხვათაშორის დედამიწა როგორც ჯოჯოხეთის სახე ხატების წარმოდგენა, კარგად აღიქვა დანტემ და მისი ჯოჯოხეთი იმ სამი ნაწილიდან ერთ-ერთი უძლიერესი არის ეს. ფრაიბერ კომენტარში ჯოჯოხეთი. და ის განსაცმელი და სამოთხე საერთოდ ძალიან გახუნებულად არის წარმოდგენილი. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძლიერი პოეტი არის. და თარგმანშიდაც რა კარგად არის გადმოცემული. რითმის თვალსაზრისით ლათინურ ენაზე და იტალიურ ენაზეც გადავხედე ამას იმიდან და თეთა ბიჭო რა მაგარი მუსიკალობა უნდა ქონდეს ამას ხო და მოგინდა იტალიურ კარგად ისწავლო რა ისე რა მაგრამ ახლა რო ვიყო 20 წელს მართლა დედას უტირებდი ყველაფერი ამას ორიგინალში ვისწავლდი რა კარგად რა მაგრამ აღდროს ეს არ უკვე ღმერთს ვეზია რა არ მინდა აღარ მხიბლავს დედამიწა აღარა ვარ გამონთებული აუ და უიმე და ვაიმე და ის დავკარგე ეს და გაიძი ჩორტო შევეტავს ეს ყველაფერი რა ეშმაკის არის ჩაბარებული ჩვენ იქითკენ ამიტომ ღმერთი როცა შემოდის, ეს ლამაზდება ეს ცხოვრებაც და რეალური ხდება. და აღარ ვიქნებით ემაბოვარივით. საწყალი, როგორ თავის წარმოსახვების ტყეობაში აღმოჩნდა ესა და ამის მიზეზი სატანა არის. რეალურად იყო ადამი და ება ჩვენი წინავარ და მე რა ვირჩიე თავისუფლება ვითომ? და თავისუფლების მაგრად მონათმაქცია ამ სატანამ, მაგრამ იმისი რა ბრალია ჩემი არჩევანი იყო არასწორი. და არჩევანის წინაშე ვართ ჩვენ. თუ მოარტყეთ და სწორი არჩევანი რა მაგარია რა. გახარებული ხართ, რომ არჩევანი სწორია. აი რო იღებთ რა, ბილეთის არჩევაში მაგალითად არის ყველაფერი ხო არის ეს სტუდენტმა, აბიტურიენტმა, ან სტუდენტებმა სემინარიების დროს თუ სესიების დროს და გაიშალა ბილეთი მაგიდასე. ახლა იშვიათია რომ ყველა ბილეთი იცოდეს კაცმა, თქვა 50 ბილეთი თუ 100. 40% შეიძლება იცოდეს და ცდილობს რომ ისეთი რამე ამოაძროს რომ რაციცის და გვერდზე დგას ბილეთები ერთში არის ისეთი რამე რაციცის მეორეშია რაც ახელი და არჩევანი ვერ გააკეთა სწორი დაიღო ისეთი რამე საიდანაც ორი მიიღო არაფერი არ იცოდა გვერდზე იდო ბილეთი რომ ისაც ყველაფერი იცოდა ის სხვა შეხვდა რა უცნაურია და ჩვენ მართაც ვიტანჯებით ამ თავისუფლებით რომელსაც არჩევანის თავისუფლება ქვია სარტრიმ სწორი დააფიქსირა მაგრამ შეეშალა ის რომ არჩევანს სწორს აკეთებ როცა ღმერთთან ხარ და საერთოდ არ მჭირდება არჩევანი მორჩილება მჭირდება ედემის ბაღში მორჩილი უნდა ყოფილიყო ადამი, ჩვენი გამრავლება დაიწყებოდა, ჩვენც იქ დავიბადებოდით. და აქცდებოდა ენტროპიის გამო ჩვენი სიბერე და როაწუხებს გარდაცვალება, ნეტავის არაწუხებს გარდაცვალება. ტკივილებით, ამატყოფობებით. ვინ ახლა იშვიათია ხო ადამიანი ისე დაბადებიდან ბოლომდე ისე მიიტანოს ცხოვრება, რომ არასოდეს არაფერი არ ტკენია. იშვიათია ადამიანები, ბედნიერი. ახლა კი ტკივილები გვაწუხებს და ამიტომ არის ძალიან ბევრი აფთიაქში რო ცხოვრობს და კლინიკაში რო დარბის. და ადრე კი ადამიანს ტკივილი შეხვდებოდა და კლავდა, იმიტომ რომ არ იყო ისეთი ფარმაკოლოგიური საშუალებები, ქიმია მეს გააკეთა.
ქიმის აფეთქებას მოყვა, აი აბატონო კოვიდ წამლები და 1000 სულელეები და რა ვიცი, რაღაზი აღარ არის წამალი. რამე არის ეს, რაზედაც წამალი არ არის. ყველაფერზეა წამალი, უბრალოდ რამდენად ეფექტურია ეს სხვა საკითხია. არის კი ბოს წამალიც, მაგრამ ეფექტური არ არის. არ ერთად დაავადება რომ წამალი არ იყოს, აგერ რაღაცა კოვიდი იყო, უცებ გაკეთდა წამალი, აი ეს ხარიტაშით თუ გაკეთებული არ იყო. უცნაურია ეს რა. ამიტომ ფანტაზიებით, ლიტერატურული წარმოსახვევით მოწყვდეთ რეალობას, ეს არ არის სწორე. ეს არ ჭირდება ჩვენ ეს და ბარათაშვილიც ნუ დავხატავდა რუსთაველს. არიქა და იმაზე ნუ ჩამომკიდებთ ახლა. ჩვენ აწმყო ცხოვრებამი და აწმყო. აწმყო ცხოვრებაში აწყო ლიტერატურები უნდა დამეხმაროს მე. თუ აქ ეს ნიჭი ხატრულ ფორმაში რეალობა წარმოაჩინოს და მიმინიშნოს რეალობიდან როგორ მოვახდინო დისტანცირება, მაშინ ხარ მაგარი. ამხრივ ასეთი წერილები ჩვენ საქართველოში აღარ აქვს. კომუნისტურ სივრცეში წერილები იყვნენ გამправებლები, ესე იგი გამმართლებელები ამ კომუნისტური წყობისა და პროპაგანდისტი წერილები ყავდა. ზოგი ჯახირობდა იგაურენაზე რაღაცებს, თვითონ აკრიტიკებდა და რაღაცა საწყლები ხო, მაგრამ არავის არ დაუწერია რომ ეს კანონზომიერება არის, რაც ხდება ჩვენ თავს თუ არა. დრო არა კანონზომიერება არ არსებობს, მოწესრიგებულია ყველაფერი, მაგრამ რაღაცა ხარვეზი დედამიწას აქვს და მათ ადამიანს კიდე მით უმეტეს მათ რიცხვში აი ცხოველებს და იმებს რომ სამ დედამიწაზე განწესებული არიან და სევდა სწორედ იმით არის განპირობებული რომ ყველაფერი დროული არის. და თითქოს მივდივართ იმ ფილოსოფიამდე რომ არაფერი არ შევიყვარო, თორე ტკივილს მოგცემს, დაკარგვა ტკივილს გვაცლებს. მართლაც ქრისტეს გარეშე ვინც რაიმე შეიყვარებს, ის განწირულია. განწირულია იმით რომ დაიკარგებ. ემა ბოვარი რატომ არის ცუდად? ღმერთის მაგურად ჩამოეკიდა ერთს, ჩამოეკიდა მეორეს, რუდოლფოს და იმას და იმა რა პენანერ დაუტყა და ტვინის ანთებაც აიკიდა. გულყრები. თორე ძალიან მაგრად ჩამოეკიდა ამ სიყვარულს და დაკარგვამ გამოიწვია ეს დაავადება. ეს ემართება ყველას. უჩემოთ არაფრის გაკეთება არ შეიძლება თქვა ღმერთმა და ეს კარგად მახსოვს. ამიტომ სიყვარულიც პირველი ვინც წყარო არის იმასთან უნდა მივიდეს. სიყვარულიც წყარო არ არის არც ქალი, არც კაცი, არც ხე, არც ფიცარი, არც ხოველი. სიყვარულიც წყარო არის ღმერთი. იმისგან სიყვარულისგან ვარ გაჩენილი და შესაბამისად ჩემში უნდა იყოს ამ ამოუწურავი სიყვარულის ნაკადი, რომელიც მიითვისა სატანამ, როცა ღმერთს დავშორდი. ხო და სატანური სიყვარული არის ყველაფერი, რაც დღეს დედამიწაზე ხდება ღმერთის გარეშე. და ეს არის გაღმერთებული. ლიტერატურა ყოველთვის აღწერს სატანურ სიყვარულს. ამიტომ არის მათ ტრაგიკული სიყვარულის და ასასრული შექსპირის ყველა გმირის ტრაგედიებში. განხიბულა მშობლების მიმართ ჰამლეტში. საყვარული ადამიანის მიმართ განხილვა ოტელოს თანაბრად, ასევე დეზდემონაში. ეს სატანურია, ასევე ყაზბეგის მთელი პერსონაჟები. ასევე სატანურია ოთარანთ ქურივის სიყვარულის შვილის მიმართ. შვილის დაკარგვამ საშინელება გამოიწვია და ესეც ზედ დააკვდა. რომელი ქრისტიანი გინახიათ შვილი რომ მოკვდეს და დააკვდა ზედ. რომელი გინახიათ ბიბლიურ ქრისტიანებს ალაპარ ღმერთთან მორწმუნეებს. იაკობს ცოლი მოკვდა საყვარელი, მაგრამ არ დაკვდომია ზედ. თან გადაყვა მშობიარობას. ბენიამინის მშობიარობას გადაყვა მისი საყვარელი რახილი. მისი საყვარელი ლია არა. და ეს ისე იყო. დამატებითი ის იყო და ღმერთს ეს არ მოეწონა. ხო, ნაჩქარევად 4 ქალიდან მანდამენს ეს ქალი შეიყარა და მთელი პრობლემები დაატრიალდა ოჯახში. ვერ განაწილა მას სიყვარული, არ შეუძლია. და ღმერთს რო შეხვდა, მერე და მერე რაღაცები ისწავლა. ღმერთის სიყვარული გაბატონდა იაკობის თავში, მანამდე არ იყო. ხედავთ როგორი ათასატანი იყო ეს ყველაფერი. და როგორ დაძლია იოსებმა აგაპე სიყვარულით ეროსი სიყვარული, იმიტომ რომ აბოკ ადამიანს როცა საშუალება მიეცემა სამეფო კარზე, კაინაშა მოდის და იქით გეხვეწება ჩამიკოთ რეალდიო. ეს თავგუდ მოგლეჯილი გარბის, იმიტომ კი არა არაფერ შეუძლია. იმიტომ რომ ღმერთის ღალატი ეს. ფიცის გატეხვის ტოლფასია და ეს არ შეიძლება. ამიტომ ღმერთის სიყვარულით იგი რო დაისაჯა, ისევ ღმერთის სიყვარულით გამართლებული იქნა და არათუ გამართლებული. ერთ-ერთ პირველ მინისტრად თუ ფარაონად არა ეგვიპტის კარზე იყო და სანამ ეგ იყო მის ნათესავებს და ოჯახს არაფერი არ დაკლებიათ. მთელი იმ პერიოდის მანძილზე 100 წელი რო იცოცხლა. ხედავთ სიყვარულის წყარო ღმერთი არის. ჩვენი პრობლემა სწორედ ეს არის რომ ღმერთი კი არ გვიყვარს. გონია რომ გვიყვარს. და ვაიგივებთ იმ რიტუალებთან და ცერემონიალებთან რომელიც საქართველოშია გაბატონებული. ამიტომ რა არის ამის შედეგი? ერთმანეთზე აღრენილი მდგომარეობა, ოჯახები დანგრეულია,
გაუთავებლა თვითონ სიყვარულის მიველტვით. ვეძებ დღეს რა თუნდაც ზებნა ღმერთს აგერ არის კაცო მოვიდა. აი რა გადაშალე. და რატო აღმერთებთ ჩვენ ქმნილებებს? რატო აღმერთებთ სამშობლოს, რომელიც ძალიან პირობით ცნება? ეს მარადული ცნება არ არის. ნამდვილი სამშობლო არის ღმერთის წიაღში დაბრუნება. იმიტომ რომ ნამდვილი მშობელი, ქართულად სამშობლო, სამი მშობელი. ქართულს თუ ესე სიტყვების თამაში არ გვეგონოს ეგ ეტიმოლოგიურად სამშობლო. შობა და სამი. სამების შობილია ყველაფერი, რასაც ხედავთ. ამიტომ ეს ქართულ ენაზე შემოსული ეტიმოლოგიას თუ გავხსნით, ეს არ არის მატერიალური სამშობლო ეს საქართველო. ეს არის სამება არის ჩვენი მშობელი. მართლაც სამება მითათვირა ხომ? ერთმანეთში. მოდი შევქნათ ჩვენი მსგავსების და ხატების არსება, რომელსაც ადამახი დაერქვა მიწიდან აღებული და ადამახი ებრაული საქართველოში შემოვიდა ადამიანი. და როცა ეს ადამიანი ღმერთს დაშორებული არის, ამიტომ დააყენა ჯუსკეს ლუარსაბმა კაცია ადამიანი. ჩაითვლება ეს კაცი ადამიანია? და როცა აღმერთებ ამას და ძველი დიდება დაიკარგა და უიმე და მიუტირით ამას და რანი ვიყავით და ვპოვე ტაძარი. არის სად არის მათ ქრისტე? ტაძარში ჯერ ერთი ქრისტე არ არის. ქრისტეს ჯვარზე გაყრის მერე და აღდგომის მერე ტაძრის ფუნქცია აბსოლუტურად სხვანაირია. ეს არის ადამიანთა შესაკრები ადგილი არა რიტუალები ცერემონიალებისათვის, არამედ ღმერთის სიტყვის მოსასმენად. და არანაირად განსხვავებული შენობა არ უნდა იყოს მისტიური. ნებისმიერი კარგად კომფორტაბელური წვიმა არ ჩამოვიდეს არაფერი და იტევდეს ხალხს. მაგრამ საკრალური მისტიური მნიშვნელობა ამ შენობას არ უნდა ქონდეს. არ უნდა ქონდეს ტერმინი წმინდა. ეს შეურაცხყოფა არის. ახლა ეს ხდება ახლა ქართულ სივრცეში და კათოლიკურში. არა შევლენ და აი წმინდა ტაძარში ვარ და იქაც არ შეიძლება და ჩვენი სტუდენტობის პერიოდში ხშირად ფანჯრები რომ ქონდა აკადემიიდან ჩამოვდიოდი და იქ შევდიოდი ბახშვის ორემდე ქვაშვეთის ქვაშვეთია სწორი ქვაშვეთი არა ქვაშვეთი ქვაშვეთის ეკლესიაში შევდიოდი და სუცარიელი იყო მაშინ ეს არის 78-90 წლები ესე ხო სუცარიელი გამოყალდებოდა ერთი დებილი ვიღაცა წერს ამეთ რაღაცა ვერ გაიგებ ვინ იყო და მე ხრო დავდიოდი ესე ახალგაზრდა ვიყავი და ახალგაზრდა სიარული ხოჭით როგორია თავისუფალი რაღაცა ხელები მქონდა უკან დაწყობილი თუ რა მოვიდა და შენიშნა მომცა მე რამდენი დავჯექი ატარჩი თავი და თავის ვისვენებ რა ადეკი არ შეიძლება აღჯდომო ადეკი გამოვედი იქიდან არავინ არ იყო იქ შვადღია მაშინ ხოჭი ცუცარიელი იყო დაძრები 60-იანი წლები და აძარში ვინ შემიდოდა კაცო ყველა შეშინოდა არ ჩაეშვა ბუდულები იმიტომ იყო რომ უნდა ჩაეშვა თუ მათ შევიდოდა რაიკომის მდივანი აუცილებლად ჩაუშვებდა იმას მოხსენენდა მის ადგილზე სხვა იქნებოდა მე კიდე არც კომკავშირელი ვიყავი, არც პიონერი და არაფერი და ამიტომ და შეიძლება მომცა რა. ესა ხელები ჩამოუშვია. რა დიქტატურაა ესა? რა პრობლემაა, კინა ჯიბეში ჩავიჭყობ, ხელს უკან დავიწყობ. შე რა პრობლემა გაქვს? ეხლა ამას ვარ დაუწყებდი ჭიჭყანს. ახალგაზრდა ჯაბუკიხარ და გამოვიდა წვეროსანი. ადექი და გამოვედი რა ერთი თქვენი და დამასვენე რა. სულ სხვა იყო, თქვა, ბუენოს აირეში იყო კათოლიკური ეკლესია ჩემი სახლიდან დაშორებული სადღაც 400 მეტრში არც კი. დილას ადრ რო ავდგებოდი და აღბოდი და ერთ 10 კილომეტრს გავირბენდი, ამ ტაძარს წრეს ურტყავდი კათოლიკურს. სუღია იყო. არავინ არ იყო, შევდივდი და ვისვენებდი იქ. მარტო ვიჭექი სკამს. არავინ არ მოსულა და არ უთქვია დაახვიე წადი. მე თვითონაც გაიღო კარები იქიდან, საიდანაც გამოდიან ისინი, კათოლიკებს იქაც ძინავთ ხოლმე რაღაც ოთახები და კარგი ისინი აქვთ მაგათ შენობები, არ უთქვია ჩემთვის არაფერი რა. თავცებს გამახსენდა საქართველოს ჩემში ქვაშვეთი და როგორ მითხრა იმან ხელი ჩამოუშვი, აქ არ დაჭდე. ფაქტურად დადიო რა. დაახვი აქიდან. ხომ დამჩა ეს არ ვიტყუები კაცო, სურათ ეს ნათელებით ხედავ, ეხლა სახეცსაც გავიხსენებ იმ ტიპისაც, აი ფოტორობოტის ის შემიძლია შედგენა. ისე მახსოვს აღბეჭდილი. ძალიან ისეთი განწყობით გამოვედი რა. აი ისე აკეთებენ გა. ეხლა მეორე უკიდურესობაა. ხლა იგივე მანდაც რო შედიხარ, მან სიმირნაზე უნდა იდგე. საწყალი ჩვენი მრევლი მაგდაზე სიმირნაზე თუ არ ახარ, დაგაცხრება თავზე. როგორც ძერა და აცხრება ძიძილას ხო? აი დარწმენა ამ საქართველოსში გამაგებინეთ. აი ყოველ დილით მე რო დასირვილის მე. ამდენდა ცარე ლამაზი დიდი სივრცეში მარტო დავჭდებოდი. აინტერესებდა როდის იქნებოდა ეს შევსებული მეთქი და რომ მოვიდოდა კვირა დღე იგივე ბუენოს აირეს იმას ვიზახი. ავიდოდი. და შევედი ღია კარები გავსებული ყველა ზის. და ლათინურ ენაზე მიდიოდა რაღაცა სახარებიდან საუბარი რა ესპანი იქ ხო ესპანური ენა არის და სარგებლობდნენ ვულგატით ლათინო კათოლიკები ლათინური ენით იმაშვებიან არავის ჩემთვის არ თქვია წად იჭექი მაინც რა უსმენდი იქ ხანდაკებებია ბევრი რაღაც და ჩემთვის ფიქრობდი იმიტომ რომ შენობა რაღაც ფიქრობ და დასვენებელი ადგილი იყო ჩემთვის სულ რა ღმერთ მიკრძალავს გონიათ სადღაც ხონა დაისვენო
და კვირას იყო სავსე მაინტერესებდა როდის ივსებოდა ეს ტაძარი. სულ ღია იყო კარები, დილი და საღამოთ. იგარემ კაც გული მიზრდეს დაჯდომა უნდა. ან კიდე ეს რა არის წმენაში ფეხზე ბეკოს ხელები უთროდგან ამ მართმადებლებს. რომ ხოლოდ განსხვავებული რო იყოთ კათოლიკებისგან. ჯდომა 1 საათი მოსმენას დაჯდომა უნდა. გულყარა ქონდა ძალიან ბევრს აღდგომის წინა ღამეებში. რატო ხვდებით ესე სარაყუდელასავით? სანამ გული არ წამივა, რა ჯანდაბა, რა ტანჯვები გვაქვს, რა ტანჯვის რელიგია გაქვს ამისთანა, რა დაღურემილები დავდივართ ქართველები, რატო ვართ სევდიანები, რა ასვიღრუბლებით, რა ჯანდაბა ეს, რით ვერ გავიწმინდეთ, ა? აი ეს არის ტანჯვის რელიგია გამეფებული და კომუნისტებმა ნახეთ რა დაგვიტოვეს ეგა და მანამდე ბაგრატიონების ის რო იყო ადამიანების გამოსათაყვანებლად. ამდენ ხა ჩვენ გვაქვს რა არჩევანი? ღმერთის წერილით გავქრისტიანდეთ, ან კიდე ისევ ამ ბრძოლებს ჩამოვეკიდოთ ჟღვინტლივით კერზე. უნდა მოშორდეთ რა მაგებს. თქვენ წმენას არაფერი არ ესაქმებათ ადამიანებთან. თქვენ წმენის საფუძველი ცოცხალი ღმერთია, რომელიც ნებისმიერ ადგილზეა. სადაც არ უნდა იყოთ. და ერთი განსაკუთრებული ტაძარი მაგის დრო აღარ არის. გააუქმა ღმერთმა პირდაპირ წერია იოანეს სახარება მეოთხე თავი. ბევრმე კიდე გაგვინათება მის გზადაგზა მოგდებს და კითხულობს ამას და თვითონ გაარკვევს. თავად აალაპარაკებს სულიწმინდა ვინ საფთო წერთან და არა ის ჩემი აზრები გაიმეუროთ. ჩემი რა აი და ნობილია ბიბლიას. ჩვენ ერთმანეთს უბრალოდ უზიარეთ რა სიყვარულს, სიხარულს და ეხმარებით, თორე ისე ჩვენი მასწავლებელი და უფალი იესო ქრისტეა. ერთმანეთის მასწავლებელი რატო უნდა ვიყოთ მე არ მესმის. გამზიარებელი ვიყოთ იმ სიყვარულისა სითფოსი, რომელსაც სულიწმიდა გვაწვრის და ზოგს ძლიერი ნიჭი აქვს ამის გადმოცემისაც, ზოგს მაგრამ უსმენთ ერთმანეთს, როგორ გეკადრებოთ. აი ესე კი არ არის, მაგრამ თეოლოგიურ დოქტორს უსმინო მე. ბევრი ბიჟუტურებს ეს ოფიციალური დოქტორები. ძალიან ბევრი ბიჟუტურებს. საქართველოსში საერთოდ არავის ვერაფერს ვერ მოუსმენთ. ასე თუ ისე უნდა გავაანალიზო რა ხდება და უნდა გითხრათ ყველაზე საშიში პიროვნება საქართველოსში თეოდორ გიგნაძე არის. დანარჩენებში ჩანს რა გონიერი კაცი გაარკვევს რომ დებილია რა საგანათა. აი ეს რა მამაც აღლი არის ბიჭო ეს გარგამოცვლილი. ეს აფერისტი ეს სადმიანი ჭეს დოქტორობა სწავლოს ნიშნავს დოქტორი. სადგან ისწავლა? და რო გადადგება და რო ხადაგებები თეოდორ გიგნაძის და მამაო თეოდორ შენა დებილი ხარ? შენ და ლიტერატურა არ არის ბევრი დაწყობილი. თეოდორ გიგნაძე არის შენი მამაო არის? ის რომ მართლმადებელი არის და აპრავებს აკოთებულ სამღვდელოებას და შიოლაშვილი გააპრავა და გული მოუკლა იმ შობელს რომელი მშობელი შვილი ღდელმა გააუპატიურა და რო წარდგნენ შიოლაშვილთან და ის ადგა და აპატეოდა წამოვიდა იქ არისო შვამავლათ ეს თეოდორ გიგნაძე აყოლებული მაგასთან მიდიხარ კიდე და მაგას უცმენთ მაგ ვიგინდა რას მაგას რაც ქვია გააუპატიურა გავხეთქავდით ცემაში იმ ღდელს შევარცხინე იმ შვილის მშობლები მამაც და დედა აი ჩაარტყირათ თავში რაც ქვია გააუპატიურე ვინ მოგს ამის უფლება არასრულწლოვანს იუპატიურე ფაქტობრივად მაგისთვის გამოუშვი და როცა გაზრდილი ადამიანი თავისნები ჩაკოტრიალდება, ეგ უკვე შენი პრობლემა არის და იმ ხაზე რატო უნდა დავაწიწკნო ახლა? დავაჭრა გენიტალიები უხდელს თუ თავისთვის ჩაკოტრიალდა, ცოლი იქნება თუ დედა თუ ვიღაცა. რა ვქნა? შვილი იყოს ბავშვი, არასრულწლოვანი და პედოფილი მხდელი? და რა? ქრისტიანი არ ახარ თუ აპათია თუ რა? შევრა ადგა წავით. და ასე წამოვიდა ეს თეოდორ გიგნაძე. წერე აი შიოლაშვიზე ვინც რამე სიტყვის სისხს დაყრი. სისხლს არა ფეხებს ვერ მოჭამ ვერავის. აი აგერ მე ვეუბნები თუ უნდა მოისმინოს. აი წერა არის სისხლის კი არა. რო შეიძლებოდეს მაგას რინგზე გასვლა ჩემ და გავაუთავებდი რა. ასაკსადაც მოდის ხო? ცოტა უფროსი ვარ, მაგრამ ერთი რისი ტრაკი აქვს იმასაც ვნახავდი. სისხლს დაალებს ახლა შიოლაშვილის გინა. ხო და შიოლაშვილის დედა, мама, მისი გვარიდან ათესაობა მაგის უყველაფერის. მოდი და ალბათ დალიე ჩემი სისხლი თუ ტრაკი გაქვს. დი როგორ დალევ მაინტერესებს. რისი განკეთებელი ბოთე კაცი თავის წარმომავლობას რომ ალავს იმ კაცი და კომპლექსებული როარი, ლიყიანი და ბლუკუნა. ეს ისე სხვათაშორის არ შეიძლება რომ არ ხანდახან არ ცოტა ესეთი ემოციური არხზე არ გადავიდე. რაცნაირად გამოაფხიზროთ რა. ხო ეს ყველაზე საშიში პიროვნებაა მეთქი და არა ის ბოგანომღვდლები როა იქ და ეს არის რა, ვითომ იქ ლიტერატურა განეყილა. ამ ვიგინდა რამ რა თქვა, იცი რა თქვა, ამ ვიგინდა რამ. ჯერ მაიმუნი გააჩინა ღმერთმა ჯერ და იქიდან ადამიანი. არ ვიცი მე ამოიღო ეგა თუ არა უნდა. იბა მე ხო ისე გუსმენს რაღაცებს და ასწორებს ხოლმე რა იქ სახარებასაც კითხულობს. ეგ მაგარი დაკოქელი ტიპი არის ეს. ყველა არ არის შემოპარული მანდ. ხო ბევრი ხალხი უნდა აცდუნოს. ამიტომ რას ვის თქვენ სული არავის არ ჩააბაროთ. სული ჩააბარეთ იესოს. იესო კი საფრთხო წერილია. გაამარტივეთ. კარგი ადამიანის გაგხდეთ იესო ქრისტე. იყავით კაი დედა, კაი შვილი, კაი მამა, კაი ქმარი და არ გინდათ. იცხოვრეთ აუცილებელი რაცა გაქვთ იმით და იყავით ბედნიერი.
დროებით ცხოვრობ და გადავალ თიქით და მე რიცხება ნამდვილი ნანეტარო და უკვდავი ცხოვრება. და თუ აქ არ ვეზიარეთ ამას ჩვენი წარმოდგენები და ნამდვილი რეალობით, ეხლა ფანტაზიები და ბარათაშვილი და ვაჟას გენიოსობა მე არ მიშველის სირცხვილია ჯერ ერთი. მე მაგალითად მწვენია თქვა ამ კაცზე გენიოსია, იმიტომ რომ როგორ მოექცნენ რა. მე ამას ამაგიტომ არ ვიტყვი. ხმას ნუ იღებს ქართველი რა. შილობაში სული გაძურა კაცს. სულა მიატოვა. ხო და რა საქართველოში იზრდებოდა? ყველა შურდა ამისი გენიოსების. გამოდი ეს გენიოსი იყო და ის იყო და ეს. ცოლმაც კი არ დაინდო მეორე ცოლმა. ხო, ესეც დაცინოდა. ფაცხაში დალია სული. ტალახში და იმაში და კარგით რა, აი, ნამუსიც კაი საქონელია. აი მე მაგიტომ ვერ ვიტყვი რა ეს გენიოსი, იმიტომ როგორ მოვექცეთ? გენიოსი შეიძლება მოექცეს ის წარსო, ვინც იყო 915-ში გარდაიცვალა. ნუ იმეორებ თამი მეებს. მოკრძალებული ვიყოთ და თუ რამე სწავლობ და კითხულობ, შენ გახდე გენიოსი, ის წავიდა იქით. და ღმერთი მისაგებელს მიაგებს. წარმართი იყო ვაჟებშაველაც, რაც შეეხება ქრისტიანობას, ვაჟებშაველა როგორც ყველა ქართველი მწერალი, ესეც წარმართი იყო, ჰუმანისტი. აი თანამედროვე ჰუმანიზმი დღეს რაც არის და გასაგებია ევროპიდან შემოვიდა ეგ და ესეც ჰუმანისტი იყო. მას მოთხრელი ყავს მღვდლები წერილში და რატომღაც ილია ჭავჭავაძესაც გულზე არ ეხატებოდა სამღვდლობა და რატომღაც მაინც ეკლესია მას აპარავებს. ხო და თუ მამა ერის მამა დაუჯეროთ მე ილია ჭავჭავაძეს როგორი კრიტიკული არის სამღვდლოების მიმართ. ვაჟა როგორ არის კრიტიკული სამღვდლო? აკაკი როგორ არის? ჩემო გარგებო ეგრე არ არის. ეს მე კომუნისტები ხარ იყვნენ მე-19 საუკუნეა. ჯერ არ იყვნენ კომუნისტები მოსული. აკაკი და იგივე ვაჟა ერთ წელს გარდაიცვალნენ 915 წელი. ილია 907 წელს. სად იყო კომუნისტები? აბა გადახედეთ რელიგიაზე ესენი რას ეძახიან რა? რუსული რელიგიას აკრიტიკებენ? თუ რუსული რელიგიას აკრიტიკებენ, ქართული ეხლა რო არის? რუსული არ არის? ქართულ ენაზე? ამიტომ ვეღარ გავიგე ქართველობის ორპირობა. თუ მართლა ვაღიარებთ, რომ ესენი გენიოსები იყვნენ, მწერლები, გადახედეთ ესენი მთხრიან რა რელიგიას და მართმედებლობა რატო დაიღლიაო ესა და გვათაყვანებს აქ? მათ და სამწუხაროდ უნდა ვთქვათ, რომ ესენი არ იყვნენ ქრისტიანები. გამოსყიდვა მაგათ არა, ესენი ამაყი ხალხი იყო. არანაირად თეოლოგიურად ესე არ უყურებდნენ ბიბლიის თანახმად, რომ ეს ედემში მათაც ცოდეს. არა, ჰუმანისტები იყვნენ და რელიგიური ადამიანი ხარ რა და რელიგიურ წარმართულ წარმოდგენებს მის შემოქმედებაში ხვდებით ჩვენ. ვაჟა სხვადასხვაგვარი პაგანისტი იყო წარმართი ესე იგი და ამავე დროს იყო თანამედროვე ტერმინით ხნა პანთეისტი. მისთვის ღმერთი ყველგან იყო. მაგიტომ იყო რომ ადამიანი რო უტეხავდა მაგას ბუნების იყო მეტად, აი ცხოველებში და იმაში გადაიტანა ყველაფერი. მაგრა გაუტეხა ადამიანებმა, მაგრა რა. ხო, არავინ არ დაეხმარა. აი არა, აი სიმშილით სული გაძურა. და კომუნისტებმა მაგათი ციგნების გამოცებით ხელი მოიტეხეს. უნამუსოები ესე. ამიტომ არის ღმერთი ჩვენ არ გპატიობს რა მთელი რიგ რაღაცებს, იმიტომ რომ არ ავარტონანიებული ერი. გამოდიან აქ და ის იყო და ეს იყო და ხლა შენ ყოხთა პურწავობ იმის როგორი ცხოვრება გაიარეს იცი? ვინ დააფასარო? ეს აი გითხავს იმას და მოდიალობს აქ რა. ტაძარი შევიდა და უდაბნო და თელი ამ საქართველოს, საქართველოსთვის იყვნენ ესენი წარმართები, იმიტომ ვახსენე რომ სუყელა მწერალი საქართველოს წარსულით იყვნენ დაავადებული და იმ დიდების დაბრუნებას ელტვოდნენ, რომელი დიდებაც მათ დაკარგეს რუსეთთან შესვლის დროს და ვაჟა ახლა გლეხი იყო წარმოშობით, მაგრამ პირველი ცოლი მაგას თავადიშვილი ყავდა ხოლმე არაკანონიურად დაბადებული. რომ მასშტაბებელი რო იყო ეს ტერმინი სულელურია, მაგრამ ვიხმაროთ. ხო და ერთ-ერთმა თავადმა შვილი რო გააჩინა დამალა და მოსამსახურე თავის სახლში ყავდა ეს გოგო და ვაჟა რო შევიდა და ასავლიდა მასალ და ეს გოგო მოეწონა და წაიყვანა ცოლად. ისე რომ ის გოგო თავადიშვილი იყო. პირველი ცოლი თავადიშვილი იყო და მშობიერობას გადაყვა მერე და ძალიან განიცადა ვაჟამ. ძალიან. მაშინაგანი არისტოკრატიული ბუნება ქონდა. მეორე მოათრია ვიღაცა ახი ხო და საერთოდ ვაჟას პოეზიაში დადერეთ უსახმურს ხედავდა ვაჟაში, იმიტომ რომ ხალი მოიხსენებად შენი ლექსების ჩხაპნა არ უნდა რაღაცა მინდა რა თოხი გათოხნე საჭმელი გვინდა სასმელი გვინდა ზიხარ და ჩხაპნი რაღაცებს ფული არა გაქვს არაფერი არა გაქვს ვერ გაამტუნებ ხალს ვერ გაამტუნებ როცა ხალს სულიერებას უფეხებსა კიდია და იმას საჭმელი უნდა რა და ამ და თავის მწერლობით კაპიკი არა უღია ვაჟას იმდენად შურიანი და ბოღემიანი იყო ის სფერო სადაც ეგ მუშაობდა ლიტერატურაში. ო ხო ხო როგორ ვერიტანდნენ. ხო ხო ხო. და გენიოსი ვაჟას ქვეყანა ვართ. ვეფხვის ტყავს შენ ვინ ახარ შენ? და ისინი საწოდავებს როგორ მოეცნენ? ცნობილია რუსთაველის გადაამთის იქითეს. ხო, აზბეგი გააგიჟეს. გალაქტიონი გადმოახტუნეს. ხო, ამას ლექსიც დაიწერეთ, ხო?
ხო დაიწერა მუხრანისა და ქოლივიძეს ერთობლივის ყომარპოლოს მუხრანს გაუიგებდა ეს ლექსი, ხო? პოეტებს ერქვა რა, მაშინ ამბობ მარყულია მტრები რუსთაველს არ გაქცევია სამშობლოდან სულთან ხუთავებს და არტოდენ უიმედო წრფობის ბრალია თუ ამ ქართველმა უცხოეთში სული დალია და მე აგრძელებს იქნებ ტრფიალმა გარდახვეცა ყველა მოლექსე თემურაზე არჩილ მეფე ვახტანგ მეექვსე ან იმას სიყვარულის სახელი ქვია რამაც შეშალა მთის არწივი მოჩხუმარიძე ფსევდონიმი იყო ყაზბეგს და მე ამთავრებს ეს რაღაც ბოლო ფრაზა რაღაც სულელურია ამ ლექსში ცოტა უფრო პლაკატი არის არა ქართველთა გზა როდიასე იოლი თვითყოლელობა ჩვენში დიდი საქმის დაწყება სარკმელს გაარებს ამ ყრეული გალაქტიონი და ქვაფენელებს შურდულივით დაერაცხება ეს ბოლო ფრაზა ვერ გავა აშვაშია არა ქართველთა გზარუდი ასეიოლი თვითმკვლელი რატომ არის თვითმკვლელობა ჩვენი საქმის დაწყება ეს რაღაცა არ მესმის და იქნებ თქვენ დამეხმართ არ მესმის როცა ვიძახი რაღაცასთან უნდა გავასწორო თორე ისე ბოდვა რო დავიწყო როგორ არ მესმის ბოდელა ფსიქოლოგიით მოგიყვებით აი ეს ვერ დავალაგე რა ეს ვერ დაუკავშირე რაღაცას